აფრიკის თვალუწვდენი სავანას მხურვალე კაშკა შემზიდაა და დაიქაურობა თვალის მომჭრილად აღანადა. საოცარი სურათი გადაიშალა ლომების სამფლობელოში, ცხოველების უზარმაზარი ჯობი გაღმოჩნდა. ვიბერთელასპილოები დინჯად მიიზლაზნებდნენ, ანტილოპები თითქმის ცეკვავდნენ. მაღალ ბალახში მიხტოდნენ აურჩქევლებს მიდიოდნენ შირაფები. ერთმანეთს ასწრებდნენ გაზელები, ჭიანჭველები ჯარისკაცებით დამსკრივებულ მიაბიჯებდნენ. ჰაერს კი პლანეტოვი გუნდი მიაპოვდა ფრთების შრიალი. ყველანი წენაპართა დიდი კლისკენ მიიჩქარობდნენ, რათა მეფემ მოფასასაფის ვაჟის დაბადება მიეროცათ. წინაპართა დიდი კლის წვერზე მეფემ მოფასა და დედოფალ სარამის ბრძენი რაფიკი მიუახლოვდა. მიწის გოროხი დაშვენდა მისი მტვრით გოგოს შუბს ნიშანი დაადო. შემდეგ ხელი შეეყანა და კლდის ძირას თავმოყრილი დაანახა. სპილოების საყვირებით ახმიანდა. მაიმუნები აჭყობდნენ, მარტოქებდა ველური ცხოველები ფეხების ბაკუს მოყვან, შემდეგ კი სიჩუმე ჩამოვა. მუფასა სამეფოს ყველა მხეცმა მუხრი მოუყარა სიმბას თავის უფლისთვის. მაგრამ ყველა როდი იყო ბედნიერი, შრამი მუფასას ძმა დღედაღამ გამეფებაზე ოცნებობდა. ახლა გეკითხა ჩიბზე, მემკვიდრე გაჩნდა სიმბა. სანამ ეს გაბორძგული გორგალი დაიბადებოდა, მემკვიდრე მევეყარა, მიხარენებოდა განრისხებული შრამი. ეს გაბორძგული გორგალი ჩემი ვაჟი და მომავალი მეფეა, შეახსენა მუფასა. მართალია, რა დაეწყობა და შევეგო, აღიარა შრამა და იქაურებას განშორდა. დღეს მისდება და სიმბა იზარდებოდა, ერთდილას მუფასამ გოგვერწინაპართა დიდი კლდის წვერზე აიყვა. მზე ისის იყო ამოდიოდა. მუფასა მემკვიდრეს უთხრა: შეხედე სიმბა, ყველაფერი რასაც ხედავდა, რასაც მზისხივი ეცემა, შენი სამეფო. მეფეები სიცოცხლის მზესავით არის, ადის და ჩადის. ერთდღესაც ჩემი მეგობრის მზეც ჩაესვენება და შენი სახით მეფედ ამოვა. და ეს ყველაფერი ჩემი გახდება, შეზახა სიმბა და სივრცეს თვალი მოაგო. აი, ის რა არის? ჩრდილივით მუქად რომ მოსჩანს, ეს სამეფოს საზღვარია. იქ არასოდეს წახვიდე, გააფრთხილა შვილი მუფასა. წინაპართა დიდი კლდის წვერიდან რომ ჩამოდიოდნენ, მუფასა გზადაგზა არიგებდა შვილს. სიმბა, რაც სამყაროში არსებობს ყველაფრის საფუძველი, წონასწორობას ემყარება. როცა გამეთხდები, მიხვდები, ეს რას ნიშნავს? ადევიეც ყველა არსებას, რადგან ჩვენ სიცოცხლის ერთი და იმავე წრის ნაწილი ვართ. გოგოელი ცდილობდა ყურადღებით ესმინა მამისათვის, მაგრამ თან თვალს ვერ აშორებდა აქეთ დიდ მოხტუნავე კალიას. თან აღარ შეეკავა და გაეკი. სწორედ ამ დროს გამოჩნდა ზაზუბილის ამბების მოსახსნელი. თქვენ უდიდებულო სხვა, შენები ლომების ტერიტორიაზე შემოიჭრა, გააფრთხილა მეფე. დროს ცელქმა ბოკვებმა კლდის პირას შრამი დაენახა. ეჰეი, ბიძია შრამ, მამა მთელი სამეფო, ჩემი საბრძანებელი მაჩვენა და უძახა სიმბა. მამა შენმა მხოლოდ სამეფო გაჩვენა? ის თუ გაჩვენა, რა არის მის საზღვრებს იგი? არა, უთხრა სიმბა, საზღვრებს იგი წასვლა აკრძალული მაქვს. ხო, მამა შენი მართალია, განაგზო შრამ, ეს სახეფათოა. ეგ მხოლოდ გულადი ლომები მიდიან. სპილოების სასაფლაოზე უფლისწული არ უნდა დადიოდეს. რაო, სასაფლაო გაუკვირდა სიმას. არაფერი, არაფერი, პატარა. ისედაც ბევრი რამ გითხარ. იქ არასოდეს წახვიდე. იცოდე, ეს ყველაფერი ჩვენ საიდუმლოდ დარჩეს. უთხრა ძმერმა, შრამა და წავიდა. სიმბა კი შავად ჩამოქეულ იმ შორეულ ადგილს თვალს ვეღარ აშორებდა. რაიცოდა რომ შამა ხაფანგი დაუგო ტახტის ხელში ჩასახდება. ცოტა ხანში სიმბა მეგობარ ნალასთან ერთად სპილოების სასაფლაოს საძებრად გაეშურა. ბორცვიდან დაეშვნენ და სპილოს ვებერთელა თავის ქალას წაადგნენ. აქ არის, მოვედი, თქვა გახარებულმა სიმბამ. ოჰ, მართლაც საშიში ადგილი ყოფილა, შეზახა ნალა. სანამ თავის ქალაზე აბობდებოდნენ, ამასობაში ზაზუს წამოეწია: თქვენ ლომების სამფლობელოს საზღვარი გადალახეთ, უთხრა პატარებს, აქ კი დიდი საფრთხე გემუქრება.
თუკი საფრთხე ასე გამოიყურება, მაშინ მხოლოდ სასაცილო ყოფილა. უპასუხა ბობა. ნახე როგორ დავცინა? ხა, ხა, ხა. ხა, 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 გაისმა. ხმა სპილოს თავის ქალიდან და ექიდან სამა ჰიენამ გამოეხედა, რომლებსაც თავხედურად უსიმსიმებდა თვალე. ეს ვინ მოსულა ბანზაი? იკითხა ერთ-ერთმა ჰიენამ. არ ვიცი, შენ რა სიტყვი ედი? მიუბრუნდა ბანზაი გლედით ტყუმ ჰიენას. ედი მესამე ჰიენამ კბილები გააღჭერა და კნაყოფილმა დინგი მოილოკა. ჰიენებმა ეშვები დაკრჭეს და უცხოებს ეცემ. ივალად ზაზუ დაიჭირეს. იქნებ უფრო დიდი ვინმე დაგეჭირა თქვენი ტოლი? კითხა დამცინავად სიმა. ჰიენებმა ზაზუს თავი დანებს და ბოკვერს მიადგეს. შენ ზინალასეცა, მაგრამ სიმბა დინგში ჩააფრინდა და გააშვები. ბოკვრები გაიქცნენ, ჰიენიც გამოუდგნენ და მალე მათ სპილოების ცულების ნამდვილ გამოქვაბულში ამოხვეს თავი. გააფრთებული, ეშვებდაგრეჭილი ჰიენები ლამის მიწვდნენ კიდე სიმბას, მაგრამ უეცრად შენზიცა და მისი ორია მხანაგიც აქეთ-იქით გაესრულა ვიღაცის მძლავრმა პაღურებმა. ეს მუფასა იყო. იმედი გამიცვლე სიმბა, კაცრად შეუყვარდა მამა. როცა შვილი ფრთხილად მიუახლოვდა, მინდარმა შენსავით გულადი ვიყო მამა. სიმბას გულობა მუფასას ღემილი ჰქვა. მე გულადი მაშინ ვარ, როცა საჭიროა. გულადობა ჩხუბი სულაც არ არის. მამა ჩემა და მარიგა ხშირად შეხედე ვარსკვლავებს, რადგან ჩვენი წინაპარი დიდი მეფეები დაკურებენ ზემოდან. ისინი იცავენ შენ, სიმბა და მეც. იმ საღამოს შრამი ჰიენების საძებნად გაეშვა. რამე საჭმელი თუ მოგვიტანეს? მოუკითხა მიჰნერულად შრამს ბანზაი. არ დაგიმსახურებია თუ ხრა შრამა და ხორცის ნაჭერი მიუფრო. ლანგრით მოგართვით ბოკურები, თქვენ კი ვერაფერი მოუხდეთ. რა გქონდა მოფასა მოგკლა? კითხა ჰიენ. სწორედაც. მეორე დღეს შრამი სიმბასთან მივიდა. მამაშენ საჩუქარს გიმზადებს, უთხარდა ბოკვერი ციცაბო კლები გარშემორტყმულ ხეობაში წაიყვანა. კარგი საჩუქარია, ბიძია შრამ, კითხა ცნობის მოყვარე ბოკვერი. ისეთი რომ მისთვის სიცოცხლეც არ დაგენანება. ახლა კი არ გაჩერდი და დაელოდი, უთხრა იდუმალი ხმით და გაშორდა. შორი ახლოს, სადაც სიმბა იდგა, ანტილოპების ჯოგი მოუწოდა. იქვე სამი ჰიენად ჩასაფლებულიყო და შრამის ნიშანს ელოდა. პირველად ის შენზაიმ დაინახა. შეხედეთ, აი ისიც, აბა გავიქცეთ. ჰიენები ანტილოპების ჯოგისკენ გაქანდნენ და სიმბასკენ გარეკეს. შეშინებულმა ანტილოპებმა თხარა თქურით იბრუნეს პირი ხეობისაკენ, სადაც სიმბა საჩუქარს ელოდებოდა. რთხილად სიმბა მოესმა ბოკვერს მუფასას ყმიანი. გადახტომა დააბირა, შვილი ანტილოპების შილხისაგან რომ დაეცვა, მაგრამ ამ დროს კლდეფე ხვეშ გამოეცალა. მომეხმარე ძმაო დაუძახა შრამს კლდის კიდეს ჩაჯდებოდა, მაგრამ შრამა მუფასას ტოვი ჰკრა და დამცინავად გამოსცრა კბილებში. მეფეს გაუბრუნდა, რომელის მეფე მუფასა ჯოუსკურში გადაიჭრა. სიმბას არ დაუნახავ შრამმა რა ჩაიდინა, მხოლოდ კლდიდან გადავარდნენ მამას მოკრა თვალი. როცა ანტილოპების ჯოგმა ჩაითქარონა, ბოკვერი კლდისკენ გაქადა. მის ძირას უსულოდ ეგდო მუფასა. სასოწარკვეთილი ანჯღრებდა, მაგრამ დიდი მეფე მკვდარი იყო. უცებ სიმბასთან შრამი გაჩნდა. ეს რა ჩაიდინე? ჰკითხა ბოკვერს. მამა ჩემს გადარჩენას ცდილობდა, უპასუხა ბოკვერი. შენს ურჩობას მამა შენი სიცოცხლე შეეწირა, წაისისინა შრამა. აქედან დაიკავე სიმბა და არასოდეს დავარდა. სიმბას ჰიენები მისცვენ, ბოკვერს ის გადარჩენოდა, თავისთვის ეშველა. ფლატეს მოსწყდა და პირდაპირ ეკლიან ბუჩქანში ისყოფა. დარწმუნებული იმაში, რომ სიმბას გადაიჩეხაო, შრამი წინაპართად იკლდესთან ახალი ამბით დავრდა. მუფასა გმირულად დაეღუბა, გამოუცხადა ცხოველებს აზიმა. ან სიცოცხლე შვილის გადარჩენას შესწირა, მაგრამ
საუბედუროდ ვერ მოახერხა. სიმბას კუდარია. ხარებით სავსე გულით გიცხადები. ომამიერიდან თქვენ მეფე მე ვახერხა. შენებისგან დევნილი პატანჯული სიმბა ცხელ აფრიკულ სავანაში ჩაიდა. მზის ცხუნარე სხივები გახევეული არწივები დასტრიალებდნენ თავს. როცა თვალები გაახილა თავს, მანგუსტი და ტახი წამოსწყობდა. როგორ ხარ პატარა? ვკითხა მანგუსტი. ცოცხანკვარი იყავ და ჩვენ გადაგარჩინეთ, უთხრა ამაყად ტახი. გამადლოთ დახმარებისათვის, უპასუხა სიმბა. დასუსტებული ზრუზრიობით წამოდგა და წასვლა სცადა. აქ საიდან გაჩდი? კითხა მანგუსტი. რა მნიშვნელობა აქვს? უპასუხა სიმბა. მე საშინელება ჩავიდი. ამაზე ლაპარაკი არც მინდა. ისე იგი შენ ჩვენს არით უცხო ყოფილ ხარ. დაიწრიბინა მანგუსტი. მე ტიმანი მქვია, ამას კი კომბა. პატარა, ირჩევ თავი და ანებო წარსულზეფებს. აკუნა მატატა. უწარსულობა და მომამალობა უზრუნველობას ნიშნავს. წასასვლელი მაინც არსად ჰქონდა და სიმბა ტიმოსა და პუმბას გაჰყვა ჯუნგლებში, რომელიც ახლა მის სახლიც გახდა. ტიმონი ჭუმრებით უმას ბიძდებოდა და გაუთავებლად იმეორებდა. აი მესმის ცხოვრება, არც აზრუნავი გაქვს და არც მოვალეობები. გადიოდა ხანი, იზრდებოდა სიმბა უზრუნველ მეგობრებში და მალე ახალგაზრდა ღონიერი ლომად იქცა. ერთხელ ხანით, როცა სამივე ვარსკვლავიან სასახყურებენ, სიმბამ თქვა: ერთხელ ვიღაცა მითხრა, რომ ზეციდან ჩვენი წინაპარი დიდი მეფეები დაპყრობენ. უმბა და ტიმონი ახარხარდნენ. ვინ კითხრა ეგ სისულელე? სიმბამ აღარაფერი უპასუხა. ის მამაზე ფიქრობდა. მეორე დღეს ჯუნგლებში ხედი ალისას, სიმბამ თავისი მეგობრების ხმა შემოეს. საშველად ვხმობდნენ. მაშინვე იქით გაექანა. უმბა წამოქცეული ხის ქვეშ მოყოლილი. ხოლო ტიმონი მშიერი ძულ ლომის კბილებისაგან მეგობრის დაცვას სცემდა. წამში ლომები ერთმანეთს შეეხებოდა. ძუმ სიმბა ძირს დასცა და ზემოდან ჩიქურდა ხედა. სიმბა ხარ? კითხა დაეჭვებული. ნალა შენ, გაოცთა სიმბა. ლომები ერთმანეთს გადაეხუნა. გამაგებინეთ, აქ რა ხდება? აჭრებდა ტიმონი. სიმბამ გადაიხარხარა და ნალა მეგობრებს წარუდგინა. არას გონია რომ მოკვდი, უთხრა ნალა. შრამა გვიამბოი მოკვდის შემთხვევას. რა გიამბოთ? ფრთხილად კითხა სიმბა. რა მნიშვნელობა აქვს? რაც მთავარია, ცოცხალი ხარ. ესე იგი მეფე შენახა. საზეიმოდ განაცხადა ნალა. მეფეო გაუკვირდა პუმბასა და ტიმონს. მარტო რომ დარჩნენ სიმბამ და ნალამ ჯუნგლებში გაესეიმეს. შამა ჰიენებს ლომების სამფლობელოს მუტაციების უფლება მისცა, უთხრა ნალა. იქაობა სულ გაპარტახდა, თუ არ მოგეშულა, შიმშილისაგან დაიხოცა. არ შემიძლია დაბრუნება, გაჩივდა სიმბა. კი მაგრამ რა მოხდა? შენი სიმბა აღარა ხარ, რომელსაც ვიცნობდი. მართალი ხარ, აღარა ვარ და უდასტურა გაბრაზებული. რა გგონია შეგიძლია აქ მოგიძანდე და მასწავლე როგორ ვიცხოვრო? არც კი იცი, რა გადავიტანო განაწყლებულმა ზურგი აქცია მეგობარს და წავიდა. დიდხანს ეძახდა ნალა, მაგრამ სიმბამ აღარ მოიხედა. იმ ხანეს, როცა ირგული ყველაფერმა მიიძინა, სიმბა ქვაზე ჩამოშდა და ვარსკვლავებს ახედა. ჩემთვის სულ ერთი არა სამუდამო მტყუინა და გაცოფება. არ დავბრუნდები, წარსულის შეცვლა არ შემიძლია. უცებ სიმბას უცნაური ხმა მოესმა და მოულოდნელად მის წინ კეთი. მოხუცი ბაბუნი გაჩნდა. ვინ ახარ? კითხა სიმბა. შენ თვითონ ვინღა ხარ? ჩაიცინა ბაბუნი. სიმბა წამი ჩაფიქრა, მერე კი ამოიო ხარ. მე ვიცნობ მამაშენს, დაიწყო მოხუცვა. მამა ჩემი მოკვდა, შეუსწორა სიმბა. ცოცხალია, ეგაჩვენე, გამოხვევი რაფიქს. მან იცის გზა, უთხრა ბაბუი. მოხუცმა სიმბა პატარა ანკარაფასთან მიიყვა. სიოდნელ არხებდა წყალს, მაგრამ როცა ჩაწმანდა, სიმბამ ტყაში მამის სახება დაინახა. ხედა, უთხრა რაფიკამ, ის შენში ცოცხლობს.
ამ დროს იდა სახელი მოეს სასახედა და ვარსკვლავებს შორის მამის სახედალა და გუში ჩაიხედა სიმა მოვადრო შეასრულო ის რაც გევალებო სიცოცხლის წრეში შენი ადგილი უნდა დაიბრუნო გაიხსენე ვინახა შენ ჩემი შვილი და მეფე ამის თქმა იყო და მამის სახება გაქრა ჩაფიქრებული სიმა კი მარტო დარჩა მეორე დილით სიმამ წინაპრების დილკლდეს მიაშვა მშობლიურ ადგილებში მიაბიჯებდა და ყველგან ნანგრევები და გაპარტახებული ადგილები ხვდებოდა მაგრამ სიმბა ჯერ კიდევ ყოფმანობდა არ იცოდა რა ეკლა უცებ საამოსი უნდა ჰქონდა ჰორიზონტზე ღრუბლების საწვიმად იმყოფებოდა სიმბამი მედიანად განაგრძობსა საჭმელი შემოუველია ჯოგები წავიდნენ და თავის გადასარჩენად ის გადაგვრჩენია წინაპართა დიდი კლდები ვატო სთილობდა შრამის დარწმუნება სარა არ სადაც არ წახვალ დაეღრენა შრამა ესე იგი სიკვდილისათვის გაგწირა შეპასუხა გულადი ძულომ სიტყვას არ გადავარ მეფე ვარ და წესებს მე ვადგე ოდნავ მაინც რომ ჰგავდე მუფასას დაეწყო სარამი გაცოფებულმა შრამა ტორი მოუქნია და ცირს დაანარცხა უეცრა კლდეებში საშინე ხრიანი გაისმა შამი მიბოდა და მის წინ ძლიერი ლომი იდგა მუფასა დაებნა შრამ არა შეუძლებელია შენ ხომ მკვდარი ხარ და ღონე მიხდილმა და შეშინებულმა უკან დაიხია აქრაგი და წადი წადი თავი დამანები შამი ეჭვითა და ზიზღით გადახედა ჰიენებს მერე კვლავ მის წინ დგარ ლომს დააკვირდა სიმბა როგორც იქნა იცნო შრამა ეს ჩემი სამეფოა წარმოთქვა ამაყად სიმბა განზე გადეკი შრამა კი ბატონო ქავტიებოდი ხომ არა ერთი პატარა პროგრამა ჩაიცინა შრამა და ჰიენებს თვალი თანიშნა საძაგელი არსებები მასშინვე მისცვიდნენ სიმბას საკმარისია დაეღრიალა შრამა და ჰიენებმაც უკან დაიხიეს შრამა ახლობა სიმბას რომელიც კლდეს კიდეს ებაუჭებოდა ოფსკურში რომ არ გადაჩეხებოდა კიდევ სადმე ახავს ამგვარი სურათი ამოსწრებულებში ხო ამახსნდა ასეთივე თვალები ჰქონდა მამაშენ სიკვდილის სიმბამ ძალა მოიკრიბა ბიძამის გაშმაგებული ეცა და ოფსკურში გადაჩეხა ასე იძია შური სიმბა მამის მკვლელობისათვის ახლა ის მეფე იყო როგორც კი წვიმა წამოვიდა სიმბა წინაპართა დიკუტეზე ავიდა ხრუბლები გაიფანდა და ცაზე ვარსკვლავები აგიაბდა სიმბა გამარჯვების ნიშნად დაეღრიალა და მის ხმის გაგონებაზე ყველა სიხარულით აევსობა სულ მალე ჭკვიანი და მამაცი მეფის წყალობით ლომების სამფლობელო აყვავდა ჯოგები ძველსაძოვრებს დაუბრუნდნენ და ლომებს საშვალი კვლავენდებურად უხვად ჰქონდა მალე ცხოველებმა კიდევ ერთხელ მოეყარეს თავი რომ მეფის შვილის დაბადება ეზენა როცა აფრიკის სავანა დილის მზის სხივებში ლივლივებდა სიმბას გაახსენდა რა უთხრა ერთხელ მამამ მეფის მართველობას თავისი აისი და დაისი მოვადღე, როცა ჩემი მეფობის მზეც ჩაესვენება და ისევ ამოვა მეფედ შენი სახე. დადგებადღე, როცა სიმბაც იმავე სიტყვას თავის მემკვიდრეს და ასე გაგრძელდება სიცოცხლის წრე.